مغلس سب جس بارا بلوك مشاوب تو هاي كتس مو مشاوب لغت سامو درين اللي شكت خواد دامي سو قاتل كيف قانوني ستاتوس ايش شسا شسولا ام رسبوليكو بارتيا شو نشتوه ايس ار شسجي اجاراشي ولا ساتو اسنو بلي ادامياني رو قول جي قاتل باس ناشا سيناتي دي باكينس ارغنزاتي مين ما انترس دا عن ايخا بكنبا مبسمي نامي سوكلي باس Polit sabjo, მუშაობა კანონ პროექტზე საქართველოს პარლამენტს მინდა შევთავაზოთ ეკომიგრანტის სტატუსის შესახებ. კანონი ეკომიგრანტის შესახებ. საქართველოში ასეთი კანონი არ არსებობს, არსებობს დევნილი და სხვა, მაგრამ არ არსებობს ეკომიგრანტის ეკომიგრაციის შესახებ ზოგადად და ჩვენ გვინდა ინიციატორები იყოთ და შევთავაზოთ საქართველოს პარლამენტს არის დეპუტატთა ჯგუფი მუშაობს ამ საკითხზე ეკომიგრანტების მონაწილეობით.